ეთერშია რადიოაქტიური ზონა თამარ ჩიქოვანთან ერთად. Მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა, მე თამარ ჩიქოვანი ვარ. წელს ეს ჩვენი პირველი გადაცემა და ასე ვთქვათ, ყველა დღესასწაულს რომელმაც ჩაიარა გილოცავთ, რომელიც წელს იქნება, იმასაც წინასწარ გილოცავთ. რაღაცა ჩვენი ცხოვრება ძალიან ზეიმები და დღესასწაულებით არის ახსავსე, თუმცა ცხოვრება, ასე ვთქვათ, მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, ისეთი არ არის, როგორც გვინდა რომ იყოს. ხვალ სწავლა იწყება, პარლამენტი კი მუშაობას თებერვლიდან შეუდგება, თუ არ ვცდები თებერვლის პირველივე კვირას უკვე, ასე ვთქვათ, სესიები იწყება. 4 თებერვლიდან დღეს ჩვენი სტუმარია პარლამენტის აგრარულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე, საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი და რესპუბლიკური პარტიის წევრი გიგლა აგულაშვილი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასე ვთქვათ, არდედეგები გაქვთ, მაგრამ მაინც მოახერხეთ და მოხვედით ჩვენთან. Ანონსირებულია, რომ ძალიან ბევრი გადაწყვეტილება, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნება მიღებული წელს პარლამენტში. მართლაც თუ გავიხსენებთ რა განცხადებები გაკეთდა ბოლო პერიოდში ძალიან რთული სამუშაო გელით, მე საკადრო გადაწყვეტილებებს ცოტა მოგვიანებით, ასე ვთქვათ, მიუბრუნდები. Შინაგან საქმეთა სამინისტროში რეფორმა, ანუ გაყოფა ბოლო-ბოლო, პროკურატურის რეფორმა, რომელზეც ასევე ითქვა. Ასევე იმ რეფორმის დასრულება, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობასთან და ამ საკრებულოებთან არის დაკავშირებული, ბოლომდე არ არის მიყვანილი და ესეც უნდა. Ანუ ძალიან ბევრი რეფორმა. Როგორ ხედავთ თქვენ, არის დღეს პარლამენტში იმის განწყობა, იმის რესურსი, რომ მართლაც არ მხოლოდ გაცხადდეს კეთილის სურვილები და ნატრის ხვე არ შეექმნას ახალი, არამედ მართლაც ეს რეფორმები იყოს ბოლომდე მიყვანილი. რატომ კითხულობ მე ამას, ბატონო გიგლა, რომ სულ ვეკითხები ხოლმე ჩემს სტუმრებს, რამდენად იქნება, თქვათ იგივე პროკურატურის ან შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა დაკავშირებული საკონსტიტუციო ცვლილებებთან. იმიტომ რომ საკონსტიტუციო ცვლილებების ხმების მოგროვებას მე მეეჭვება დღევანდელმა პარლამენტმა ეს მოახერხოს, გამომდინარე იქიდან, რომ უკვე 3/4 ხმების საჭირო და მეეჭვება, ასე ვთქვათ, უმცირესობა მხარი დაგიჭიროთ კიდევ ერთ რეფორმას, ასე ვთქვათ, გამომრჩა საარჩევნო კოდექსიც, ასე ვთქვათ, რომ მე როგორც ვიცი, ასე ვთქვათ, ამაზე საუბარი მიდის. ხედავთ თქვენ მზადყოფნას, რომ არამხოლოდ მომზადდეს კარგი პროექტები, არამედ პარლამენტმა მიიღოს კიდევაც. გამარჯობა, მოგესალმებით, მსმენელებს მივესალმები და როგორც ვიცი, უკვე მაყურებლებსაც, როგორც აღმოჩნდა მე თქვენ სტუდიაში მეკვლე ვარ და მინდა რომ წარმატებული ქონდეთ 2015 წელს საეთერო დრო გადაცემა, რეიტინგი რომ მაღალი ქონდეთ თქვენს და ტელევიზიასაც. იმედია რომ კარგი ფეხი მოვიტანეთ და სამაგალითად ნახავთ. ხო, ცირდენ დაზუსტება. დიახ. სესიები თებერვალში იწყება, 4 თებერვალს საგაზაფხულო სესია გაიხსნება, მაგრამ ჩვენ, მოდი ასე ვთქვათ, არ ვართ არდადაგების რეჟიმში, რადგან მე პირადად მაგალითად მართავ სამუშაო შეხვედრებს, რომლებიც დაკავშირებულია იმ საკანონმდებლო ინიციატივებთან, რომლებიც მაგალითად მთავრობამ შემოიტანა ან საკითხები, რომლის განხილვასაც ვაპირებთ და ვცდილობ, რომ ეს საკითხები ფართო წრეს დაინტერესებული ადამიანების გავაცნო, მათი აზრებიც მოვისმინო, რომ კომიტეტის წევრებს შევთავაზოთ უკვე ჩამოყალიბებული პოზიციები და მათ გაუადვილდეთ პასუხისგებლიანი გადაწყვეტილების მიღება. ასევე მუშაობენ სხვა კომიტეტები, მოგეხსენებათ, რამდენიმე მეტნაკლებად გახმაურებული კომიტეტი გაიმართა ამ ბოლო დღეებში, მაგალითად დაკავშირებული სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შესატან ცვლილებებთან, რომ ეს პროცესი საკმაოდ პოზიტიურად წარიმართა, მინდა ვთქვა. საზოგადოებრივი აზრი იქნა გათვალისწინებული. რა თქმა უნდა, მე ვიყავი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგე ამ ცვლილებების ნაწილის, იმიტომ რომ არის იქ კარგი ცვლილებებიც, რომელსაც მე მხარს უჭერ, თუმცა დარჩა რაღაც ნაწილი, რომელსაც ასევე. ყოველ შემთხვევაში მე მომწონს ეს პროცესი იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ არ გვჩვევია, მინდა ეს უკვე თქვა, უმრავლესობის კონტექსში არ გვჩვევია შეცდომებში გაჯიუტება და შეგვიძლია კეთილგონივრული გადაწყვეტილებების მიღება და მინდა მადლობა გადაუხადო ინიციატორებს, რომლებმაც გაიზიარეს შენიშვნები და ვფიქრობ ეს პროცესი კიდევ გაგრძელდება. თავისთავად ეს პროცესი ჩემი აზრით მიუთითებს იმაზე, რომ უმრავლესობა თვისობრივად იცვლება იმ თვალსაზრისით, რომ მასში არსებული მრავალფეროვნება, გნებავთ განსხვავებულობაც, ნელა-ნელა ეტაპობრივად ეჩვევა
მოსმენისაკენ, გულის ყურით მოსმენისაკენ და არა ძალის დემონსტრირებისაკენ, არა იმ მოდელისაკენ, რომელიც ჩვენ ნანახი გვაქვს. ყოფილი საპარლამენტო უმრავლესობები წინამოწევის პარლამენტში, როგორც წესი, ცდილობდნენ, რომ ძალის გამოყენებით მოეხდინათ დემონსტრირება საკუთარი უმრავლესობისა, საკუთარი ძალისა და საქმე იმაშია, რომ შეიძლება ეს არის ერთი მხრივ გარდატეხა ერთგვარი ადამიანებში, მაგრამ მეორე მხრივ თვითონ ჩვენი მოდელი, რეგლამენტის მოდელი, საკანონმდებლო ჩარჩო გვაძლევს ეხლა ამ შესაძლებლობას, რომელიც ჩემი აზრით ქვეყნის დემოკრატიული განვითარების კონტექსტში ძალიან პოზიტიურად მინდა დავინახო და შევაფასო და იმ მოსალოდნელ რეფორმებს, რომელზეც თქვენ ბრძანეთ, არც ერთი რეფორმა სხვათაშორის არ შეიძლება და ვერც განხორციელდება ამ ტიპის დიალოგის და კონსენსუსების მიღწევის გარეშე. პირობითად თქვა, თქვენს მიერ დასახელებული თუ ასწები 4 რეფორმას შეეხეთ, სამართლდამცავი ორგანოების რეფორმა პირობითად თქვა, ამას დავუმატოთ ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა, საკონსტიტუციო რეფორმა და მის ჩარჩოებში ასევე რა თქმა უნდა საარჩევნო კოდექსი და საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული რეფორმა. ნებისმიერი ეს ინიციატივა ერთის მხრივ არ არის ნოვაცია. არ არის სიახლე. ეს არის ჩვენი წინასაარჩევნო დაპირების კონტექსში ნათქვამი გაჟღერებული დანაპირები ამომრჩევლისათვის და გარდა იმისა, რომ ამორჩეველს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს სურდა წინახელისუფლება მოეშორებინა ხელისუფლებიდან, მას ასევე უნდოდა ღრმად ვარ დარწმუნებული ამაში და ნეგატივის გარდა პოზიტიური კონტექსტიდანაც მოგცა ხმა. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვიყოთ ერთგული ჩვენი საარჩევნო დაპირებების და წინააღმდეგობა, რომელიც შესაძლებელია იყო, ნუ მოდი ასე ვთქვათ, ბოლო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე, როდესაც ხელისუფლება არისო ერთსახოვანი, როდესაც ხელისუფლება მუშაობდა კოადიბიტაციის რეჟიმში, როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობაში ჯერ კიდე იყო წინა ხელისუფლებიდან შემორჩენილი უმრავლესობა, როდესაც პრეზიდენტი იყო წინა ხელისუფლების წარმომადგენელი და გუბერნატორები და დიახ და ეს იმ დროს, როდესაც აშკარად შეინიშნებოდა პროცესისადმი, პოზიტიური პროცესის წარმართვისადმი ხელშეშლა. ხო, ასე დროს ძნელი იყო გვეფიქრა ამ ტიპის რეფორმებზე, მაგრამ ეს დამთავრდა ეს ეტაპი 2014-ში ადგილობრივი თვითმმართველობის ჩატარების შემდეგ. დღეს მთლიანად პასუხისგებლობა აქვს ქართულ ოცნებას, კოალიციას, შესაბამისად პასუხისგებლობასთან ერთად მოვიდა დრო, როცა ჩვენ დანაპირების შესრულებას უნდა შეუდგეთ. მას შემდეგ მითუმეტეს რა ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი. მას შემდეგ როდესაც არჩევნები ჩავატარეთ საკმაოდ მაღალი ხარისხი და დონით, რაზეც არ არსებობს შეუძლებელია პატიოსანმა ადამიანმა თუ ის უტიფრად არ მოიტყუება, ეს არ აღნიშნოს და არ დაინახოს, რომ აშკარად გაუმჯობეს და ვითარება ამ თვალსაზრისით, ბუნებრივად დადგა ახალი ამოცანები. მივედით რაღაც სიმაღლეზე და ეხლა ეს არის დაახლოებით პროცესი, როდესაც მწვერვალს დაიპყროს ერთი მთასვლელი და მერე ახალი მწვერვალი უნდა დაიპყროს. ჩვენი ახალი მწვერვალი და გამოწვევები ზუსტად არის რეფორმა და ის, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ ბრძანა ამის თაობაზე, ის, რომ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ბრძანა ამის თაობაზე, ის, რომ პროცესი რამდენადაც მე ვარ ინფორმირებული, უკვე დაწყებულია, სამუშაო ჯგუფი მუშაობს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ორ ნაწილად გაყოფაზე. სხვადასხვა ძალიან საინტერესო კონტექსტია აქ. მოგეხსენებათ, რომ როდესაც მოსმენების, ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონთან დაკავშირებით ორი პროექტი განიხილებოდა უმრავლესობიდან, ერთი იყო ბატონი ვახტანგ ხმალაძის, რომელსაც ჩვენი ფრაქცია უჭერდა მხარს და არა მარტო ჩვენი ფრაქცია, და მეორე, რომელსაც უმრავლესობა უჭერდა მხარს და ის მოდელი, რომელსაც ბატონი ვახტანგი გვთავაზობდა მაშინ, ეხლა სავსებით რეალური შეიძლება გახდეს, როგორც კი ამ რეფორმის კონტექსში შინაგან საქმეთა სამინისტრო ორად გაიყოფა, შეიძლება ეს ცალკე სააგენტო სახით ჩამოყალიბდეს. ესეც ნორმალური პროცესია, მე ამას ფიქრობ. ბატონო გიგო, აი მე ეს მინდა ზუსტად გითხოთ. ვიცი რომ სამუშაო ჯგუფი შექმნილია და წინა საახალწლოთაც რამდენიმე სხვა იგივე თქვა პროკურატურის რეფორმასთან აკავშირებით ჩატარდა. რაც ინფორმაცია გადის ყოველ შემთხვევაში, რაც მე სიუჟეტები ვნახე, რაღაცა ნომერ პირველ პრობლემად იყო დასახელებული ის, რომ აი
მთავარი პროკურორის დანიშნის წესი უნდა შეიცვალოს. Მარტო ეს არის პრობლემა? Აი თქვენ რა პრობლემებს ხედავთ პროკურატურის მუშაობაში? Იმიტომ რომ ნებისმიერი გამოკითხვით თუ ქუჩაში რომ დადიხარ ადამიანები რომ ხვდებიან და რაღაცა საყვედროს რომ გეუბნებიან, ნომერ პირველად, ასე იგი, რაღაცა პრობლემასთან დაკავშირებული არის ხოლმე პროკურატურაზეა რაღაცა ჩებილები. Ra problem, anu ra problema sunt am înfredat. Chiar discomarea este omi justiției să ministru să răcan cămășor da. Am tăm politicul atic pasul cu zgâbeli aravi. Ra problema a fost chestia anu ra unda măguardes reformei. Ca să gebe. Reforma arșeizle ba igos chiar dam vizro charchoși. Ca că trebuie tumsa rast cu nașenet politicul ip ales pasul cu zgâbeli bis contenti romelic că nați gamutslili a eclat revandeli sistema. Rad că unda asebem nici nu lovani. Rad gan. Kit chobi zustat is kit chobi romelic cu nașenet dar romelic arse მოსახლეობაში, ამ კითხებზე პასუხის გამცემი უნდა გვყავდეს და ჩვენ, მოდი ასე ვთქვა, დღეს ცუდი კომუნიკაცია გვაქვს პროკურატურასთან. Პროკურატურა ჩანს მხოლოდ იმ კონტექსში, რა კონტექსშიც ის თავის პროფესიულ საქმიანობას წარმატებითან წარუმატებლად წარმართავს, მაგრამ ურთიერთობა საზოგადოებასთან ამ თვალსაზრისით მოიკოჭლებს და ამ ნიშნის დაბრუნება პროკურატურის სისტემაში ვინმე სახით ან რაიმე სახით, არ ვიცი, ეს იუსტიც რახან დღეს აღმასრულებელი ხელისუფლების შემადგენლობაში, რა თქმა უნდა იუსტიციის მინისტრი ყველაზე შესაბამისი თანამდებობის პირი შეიძლება იყოს, ვინც იღებს პოლიტიკურ პასუხისგებლობას ამ უწყების საქმიანობაზე და იღებს ამავე დროს პასუხისგებლობას იმ კონტექსში, რომელიც არ სილდება პოლიტიკური კონტექსტ და არ გადადის სამართლებრივ, ანუ ის არ ერევა სამართლებრივ გადაწყვეტილებებში. Magram, miu cred că doamne, am tăvari de amosavali, mai ce mi-a zis reforma și rogor să am artlo reformis, își va procuratori reformis, este risc anonist în așa, anonist uzina este obis principiul dat sau da procurorii da mouk idee bloba, musa martlis da mouk idee bloba, este risc un tăvresi, răz mere automaturat, iți webs, im probleme bizgamo sorebas, motxovnile bas, răz dacă avșire buliaris profesionalism tân. 10 წლის განმავლობაში პროფესიონალიზმის დეფიციტი გარდა ის ივსებოდა, ეს სიცარიელე ივსებოდა ძალით. Როცა პროკურორის გადაწყვეტილება მართლდებოდა ნებისმიერ შემთხვევაში პრაქტიკულად სასამართლოში და პროკურორს არ ჭირდებოდა ბუნებრივად თვითგანვითარება, ჩაღრმავება, პროფესიონალიზმი, მტკიცებულებების შეკრება და მტკიცებულებების ანალიზი, შესაბამისი დასკვნების გამოკვეთა და ამან ბუნებრივია გამოიწვია ღირებულებათა დევალვაცია, იმიტომ რომ არაპროფესიონალიზმი პირდაპირ ჩანს ხოლმე ცალკეული კატეგორიის საქმეების გამოძიებისას. Აი ეს გარანტიები, როგორ გასაგებია კანონში ალბათ ჩაიწერება, მაგრამ აი რამდენად, როგორ გითხრათ, რამდენად ქმედითი იქნება, იმიტომ რომ წინა სასამართლო რეფორმისასაც მაშინაც ნომერ პირველი ამოცანა იყო მოსამართლეთა დამოუკიდებლობის მიღწევა და ასე შემდეგ, თუმცა რეალურად სრულიად სხვა შედეგი მივიღეთ, თითებზე შეიძლება იყოს ჩამოსათვლელი ის მოსამართლეები, რომლებიც არ ეგუებოდნენ და მათ როგორც წესი მივლინებით რეგიონებში უშვებდნენ ხოლმე. კი, მეტიც მახსოვს მე, თუ რომელიმე მოსამართლე არასასურველ გადაწყვეტილებას გამოიტანა, მის მიმართ შეიძლებოდა და დაწყებულა კიდეც დევნა სისხლის სამართლებრივი პასუხის გებაშიც მიუციათ, დაუჭერიათ კიდეც და ან სამსახურიდან გაუთავეს, ასეთი შემთხვევები იყო. Იცით რა არის? Ანუ მე არ მინდა ისეთ როგორც თაბეჭდილება დარჩეს, ან რეფორმისთვის, რეფორმა რეფორმისთვის და ის რომ აი ჩვენ ისეთი კარგები ვართ, რომ ჩვენ რაღაცა მათ მივცემთ ამის გარანტიას. მე მინდა რომ ხელისუფლება რომ შეიცვლება, ეს გარანტიები ისევ ქმედითი იყოს და სასამართლო სისტემას, პროკურატურის დამოუკიდებლობას, ანუ ის რომ წესერები არანაირი საფრთხე არ შეუქმნას, თქვათ, ვიღაცა ახალმა პარტიამ, რომელიც იმარჯვებს გამარჯვებაში არჩევნებში. Ყველა საქმეს, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, ჭირდება შესაბამისი ინდიკატორები. დიახ. პირობითად, ბიუჯეტიდან დავხარჯეთ ფული რაღაცის საკეთებლად. Ამ ფულს ხარჯვას აზრი ჰქონდა თუ არ ჰქონდა და შედეგი მივიღეთ თუ არ მივიღეთ, წინასწარ უნდა ვიყოთ. Ეს ინფორმირა ცნობილი უნდა იყოს. ბიუჯეტის პროგრამური ბიუჯეტზე რო ლაპარაკოთ, პროგრამური ბიუჯეტი თავისთავად ამას გულისხმობს, ხო? ანალოგიურია, ასე გადმოვთარგმნოთ ახლა რეფორმის ფორმატში. Tu reformas ვაკეთებს, ჩვენი ამოცანა სად უნდა მივიდეთ, სამიზნე რა არის, ეს უნდა კონდეს ნათლად დანახული. A. Tu ეს არის დამოუკიდებლობა, tu ეს არის პროფესიონალიზმი, tu ეს არის მართლმსაჯულების ხარისხის გაუმჯობესება, tu ეს არის ნდობის ამაღლება მოსახლეობისა, პროკურატურისა და ზოგადად სამართლდამცავი სისტემისადმი. ეს ოთხი რაც მე ჩამოთვალე ამ შემთხვევაში ღირებული მნიშვნელოვანი მიზნებია, ხო? შესაბამისად, ჩვენ რო ავიღოთ დაუშვათ 2012 წლიდან დღემდე და სტატისტიკა გავაანალიზოთ, დავინახავთ რომ მართლაც და რეალურად მოსამართლეების დამოუკიდებლობის ხარისხი იზრდება.
და ეს ჩანს გადაწყვეტილებებში, იმ სასამართლო გადაწყვეტილებებში და ეს ჩანს დამოკიდებულებაში მოთხოვნასთან დაუშვათ რა შუამდგომლობა დააყენა ბრალდებამ, როდის დაკმაყოფილდა ეს შუამდგომლობა. Ანუ საკმაოდ ღრმა კვლევას თუ ჩავატარებთ, დავინახავთ და მე ეს შთაბეჭდილება მაქვს, რომ მოსამართლეთა დამოუკიდებლობის ხარისხი გაიზარდა, იზრდება და ჩვენ ვდგავართ მისი განმტკიცების გზაზე. Ის რომ პოლიტიკური ნება გვაქვს გამოხატული იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლო სისტემაში არ ჩავერიოთ, ეს ჩანს, რომ ხელისუფლებამ გაუძლო დიდ ცდუნებას, მიუხედავად ერთგვარი საზოგადოებრივი აზრის წნეხისა, რომ როგორ შეიძლება იყოს ვიღაც X მოსამართლე, კიდაც უზენაეს სასამართლოში, კიდაც სხვარგოლის სასამართლოში, რომელსაც აქვს გარკვეული ვადა, რომელთაც ის ან იქნა არჩეული, ხო? Და რატომ არ აი ამ წნეხის გაძლება ადვილი არ იყო ხელისუფლებისათვის, მაგრამ ამ წნეხის გაძლებით შეიძლება თავისი რეიტინგის საზიანოთაც კი ხელისუფლებამ დააწესა თამასა და მომავლისთვის განსაზღვრა, ანუ ჩვენ ახლა ვაჩვევთ ჩვენს საზოგადოებას, ჩვენ თავს ვაჩვევთ, ჩვენს პოლიტიკოსებს ვაჩვევთ, რომ არ დავეცეთ, ღირსება არ დავკარგოთ და შევინარჩუნოთ ეს უკვე რაც მიღწეულია. ეს არის ეხება არჩევნებსაც, რომ ამაზე უარესი არჩევნები აღარ ჩატარდეს საქართველოში და ეს კიდე ყველაზე უკეთესი იყო მაგალითად ადგილობრივი თვითმმართველობის, რაც მანამდე ჩატარებულა ჩემი შთაბეჭდილებით და ამაზე მეტად არავინ აღარ ჩაერიოს და დღეს ყველაზე ნაკლებად ერევა მოსამართლეების საქმიანობაში ხელისუფლება და ამავე დროს თუკი პროკურატურასაც შევხედავთ, რახან მასზე ვლაპარაკობ, თუკი შინაგან საქმეთა სამინისტროსაც შევხედავთ, მოვახდინოთ ერთგვარი გაშლა, გამჭვირვალე პროცესის პროგნოზირებადი გავხადოთ ეს პროცესი. რატო გვინდა შინაგან საქმეთა სამინისტროს გაყოფა? რა აკვიატებაა დაუშვათ ეს, ხო? Ара, ზუსტად იმიტომ გვინდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო კი აღარ დარჩეს გასამხედროებული უწყება. შინაგან საქმეთა სამინისტრო გახდეს შინაგანი საქმეების წესრიგის დამცველი საზოგადოებრივი წარმონაქმნი, რომელიც და უშიშროების სამსახურის ცალკე გავიტანოთ და ხელისუფლისთვის ერთი პირიდან ინფორმაციის მიღების ნაცვლად უკვე სხვადასხვა წყაროებიდან მიღებული ინფორმაციით მივცეთ ჩვენ თავს საშუალება სწორი ანალიზი გავაკეთოთ პრობლემების და შესაბამისად შემდეგ სწორი გადაწყვეტილებები მივიღოთ. გასაგებია, სხვა შორის პარლამენტის თავმჯდომარე ხშირად მაგალითი მოყავს ხოლმე დავით უსუფაშვილს, რომ არსებობს ქვეყნები, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტრო არჩევნებსაც კი ატარებს. ჩვენ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, მაგრამ კითხვას მაინც დავტოვებ. ხმები გამოვიდა უმრავლესობიდან, რომ თითქოს უკვე მიღწეულია შეთანხმება, რომ მაჟორიტარული სისტემით არჩევნებზე უარს სიტყვის ხელისუფლება, მაგრამ აი რა სისტემა იქნება, ასე ვთქვათ, ამაზე მინდის ახლა ბაასიო, ონეს მოდით ამაზე უკვე საარჩევნო ცვლილებებზე რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ. კი ბატონო. ეთერშია რადიოაქტიური ზონა თამარ ჩიქოვანთან ერთად. ჩვენ დაბრუნდით ეთერში, თქვენ უსმენთ გადაცემას რადიოაქტიური ზონა. მე თამარ ჩიქოვანი ვარ. დღეს ჩვენი სტუმარია პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე, უმრავლესობის წარმომადგენელი რესპუბლიკური პარტიის წევრი გიგლა აგულაშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. რამდენად შესაძლებელია, რამდენად მოსალოდნელია, მოდით ასე ვიტყვი, რომ მართლაც მაჟორიტარული სისტემი და არჩევნებზე უარი ითქვას. მე ცოტა, როგორ გითხრათ, მომწონს, ცოტა კი არა ძალიანაც მომწონს, იმიტომ რომ ეს ჩემი აზრით უნდა ნიშნავდეს იმას, რომ ადგილობრივი თვითმმართველობები უნდა გაძლიერდეს, იმიტომ რომ ნუ მაჟორიტარმა პრინციპში წესი და რიგით ადგილობრივი პრობლემები უნდა იქ რო ვერ მოგვარდა ქალაქში ჩამოიტანოს, ხო, პარლამენტში, მაგრამ თუ ძლიერი თვითმმართველობა იქნება, მაშინ მაჟორიტარული წესით, ასე ვთქვათ, პარლამენტარის არჩევას ცოტა აზრი ეკარგება. ამიტომ მიხარია, თუ არი ითქმება, მგონია რომ ალბათ ადგილობრივ თვითმმართველობებს მეტი უფლებები გადაეცემა მეთქი. არის უკვე რაიმე შეთანხმება მიღწეული? თუ შეიძლება ამაზე, ასე ვთქვათ, თქვენი მოსაზრება? სიამოვნებით, რადგან ეს არის მომავალი რეფორმების ერთი მნიშვნელოვანი და საკვანძო საკითხი. თუ
პირობითად ავიღებდა საკონსტიტუციო რეფორმამ მთლიანობაში მთელი ჩარჩო შეიძლება დროში უფრო გაიჭიმოს და ძნელი მისაღწევი იყოს კონსენსუსი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხია. აი ამ კონკრეტულ საკითხზე ვფიქრობ, რომ ყველა ვარიანტში, ყველა შემთხვევაში დროის ძალიან მოკლე მონაკვეთში საჭიროა, რომ მივახციოთ კონსენსუსს. გასული წლის ბოლოს თუ გახსოვთ, ჩვენ რესპუბლიკელებს ჰქონდა კონფერენცია პარტიული და ამ კონფერენციაზე ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც ჩვენ განვიხილავდით და მოვთელეთ აზრი ჩვენთვისაც და ჩვენი პარტნიორებისაც, მზად ვართ რომ მათ მივაწოდეთ და კიდე ვისაუბროთ ამ თემებზე, სულთან საარჩევნო სისტემის ის კონტურებია, რომელსაც ჩვენ ხედავთ და რომელიც ჩვენი აზრით იმ პრობლემებს აღმოფხვრის, რაც დღემდე საარჩევნო სისტემას ახლავს. ესეც ჩვენი გამოწვევაა სხვათა შორის, ესეც ჩვენი წინა საარჩევნო დანაპირები და ყველა შემთხვევაში ჩვენი პასუხისგებლობა ამ მორჩეველთან ურთიერთობისას ამ ნაწილში წელოდება პასუხს, როგორ ფორმატს შევთავაზებთ ჩვენ, როგორ ახალ საარჩევნო ჩარჩოს შევთავაზებთ, რომ კითხვები, რომელიც დაკავშირებულია ხოლმე სიებთან, გაყალბებასთან და კარუსელებთან და სხვადასხვა, აღმოფხვრათ და ნდობა ავამაღლოთ და შესაბამისად ხელისუფლების ლეგიტიმაციის ჩარჩო გავაფართოვოთ. ეხლა მე იმ მოწონებაში გიერთდები თქვენ მაჟორიტარებთან დაკავშირებით რა და ეს არ არის ჩვენთვის სიახლე, ჩვენ ვართ არ ვართ მაჟორიტარული სისტემის მომხრეები, თუნდაც ერთი პატარა ძალიან შეიძლება უმნიშვნელო, მაგრამ მნიშვნელოვანი ჩემი გადასახედიდან მიზეზის გამო. ეს არის მანდატის წონა, საარჩევნო მანდატის წონა, აშკარად სხვადასხვა ბალანსისა, სხვადასხვა ღირებულებისა და ეს ღირებულება რამდენჯერმე შეიძლება 10ჯერაც კი აღემატებოდეს და განსხვავდებოდეს, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ხშირად ჩანს ხოლმე მაჟორიტარზე, როცა ლაპარაკობენ რაიონები, რომ როგორ შეიძლება დარჩეს მაჟორიტარის გარეშე, პარლამენტში წარმომადგენლობის გარეშე რაიონი, თუმცა მაგალითად იგივე რეგიონალურ პროპორციული სიით არჩევნების ჩატარების შემთხვევაში, მაგალითად პირობითად კახეთი, მისი ერვა რაიონი, მაინც წარმოდგენილია, რა თქმა უნდა, პარლამენტში, ოღონდ წარმოდგენილია პირობითად, არა რაიონ-რაიონებად, არამედ გუნდური სახით არის წარმოდგენილი და თვითონ საქმე რაშია, იცით, რომ ხშირად აღრევა ხდება ჩემი აზრით ღირებულებების, პარლამენტარის როლი მაჟორიტარის თუნდაც, ის კი არ არის, რომ საკუთარი რაიონის მეურნე იყოს. ამისათვის იქ ყავს ჩვენ არჩეული მერი, გუბერნატორი, საკრებულოს თავმჯდომარე. ანუ პირობითად ვთქვათ, საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების ფორმატი იქ გვაქვს და ჩვენ თუ გავაგრძელებთ ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმას, რაც დავიწყეთ კარგად და უცნობ უნდა გავაგრძელოთ, რაც ნიშნავს დეცენტრალიზაციას, რაც ნიშნავს ძალაუფლების გადაცემას იმ ნაწილში და იმ კონტექსში, რაც მათ იქ ადგილზე სჭირდებათ, ფონების და ფინანსების გადაცემას. მე მინდა გითხრათ სხვათა შორის, რომ რამდენიმე რაიონმა დაიწყო უკვე მიწისაღრი სხვა მუნიციპალიტეტის ბალანსზე, საჯარო რეესმა დაიწყო ამ მიწების დამტკიცება. კანონში ეს შესაძლებლობა გაჩნდა. კანონის ის ვერსია, რომლის პროექტი შემოტანილია დღეს მაგალითად და დღესაც მოქმედებს, სხვა შესაძლო მფლობელებთან ერთად ამბობს, რომ მიწის მფლობელი საქართველოს შეიძლება იყოს სახელმწიფო, ადგილობრივი თვითმმართველობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და ადგილობრივმა თვითმმართველობამ რამდენიმე ადგილზე ვიცი რომ დაიწყეს პროცესი, არ ელოდება ცენტრალურ ხელისუფლებას, არის დაუკანონებელი დაურეგისტრებელი მიწა და დაიწყო ამისი დარეგისტრება. ეს არის ჯანსაღი პროცესი, ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. ამ კონტექსტში, რა თქმა უნდა, თუ ადგილობრივი თვითმმართველობა ძლიერდება, ეს არნიშნავს მათ უკონტროლებას, ეს არნიშნავს არტიკულარიზმს, ეს არნიშნავს ცენტრალური ძალების გააქტიურებას პირიქით ერთიანი სახელმწიფოს კონტექსტში, მაგრამ იმ ნაწილში დელეგირება იმ უფლებების მოსილების, რომლებიც ადგილობრივ თვითმმართველობას სრულფასოვანი ფუნქციონირებისთვის მას ჭირდება, ხელს შეუწყობს იმას, რომ ეს პირობითი, როგორ გითხრათ, იცით, მცირე მასშტაბის შეიხები, მოდი ასე ვთქვათ, შეიძლება ასეთები იყვნენ მაჟორიტარები, ბატონ პატრონები რაიონის, რომ მათინების გარეშე არ გადაწყდეს არაფერი. ჩემი აზრით არ არის სწორი ეს ფორმატი, ისევე როგორც არ არის სწორი ნებისმიერი სხვა ფორმატი, რომელიც არაფორმალურ მართლობას ითვალისწინებს და ყველა შემთხვევაში ჩვენი ქმედებები, გნებავთ ადგილზე, გნებავთ ცენტრში,
unda epuzunebodes canonier chartshebs. Ratkma unda. Canoni canonis mikhedvit uzenaesi sasamartlos tavsdomaris kandidatura unda prezidentma daasakhelos. Kargia rom prezidentma shestavasa rogorc parlamentis asave vtkvat arsamtavrobo organizatsiebs umtsiresobis tsaromadgeleps konsultatsiebis gamartva am temaze ukve dges asti ganxadebats iqo gaketebuli rom sanam vtkvat prezidenttan ikneba konsultatsia maramde umravlesobam tavad unda gamartos shegnit konsultatsiebi da Alta şeger de naruci principe, abdă tu cu concretul adamianebze. Ramdenat elitrum es procesi tari martebas, trapada umtki uneulot, imitom rom. Uzena este asam da asave dresc cu itholov de asta, cu este informația i rom. Tu droze ar tari marta da verdamt, ki ca parlament, cu at prezident is mirca, a nebuli candidatura. Uzena este asam martlos, tavșdumar zmovale oba, și asulebs is mosamartle, romel, cu at girgulianis, procese, iqo mosamartle, rats nu ekha maizemaints ar aris kargi ambavi, kho? Politikurat tsamgebiani ikneba albat, aseti tu ase ganvitarda maulenebi. Pirveli ras tken bzanet rom qela shesazbel formatshi saqiroa konsultatsiebi gaemartos, amas mivesalnebi. Mivesalnebi imas rom prezidentma ase vtkvat gaxsna kari da esaubreba adamianebs sheileba ara kandidatebze, aramed printsipebze. Tu vin შეიძლება იყოს როგორი ადამიანი შეიძლება იყოს მისაღები და ვის შეიძლება მხარი დაუჭიროს დაუშვათ არასამთავრობო სექტორმა თუ პოლიტიკურმა წრეებმა ხშირად არის ხოლმე რომელიმე პარამეტრს კრიტერიუმს გამოყოფენ ხოლმე მაგალითად რომ არ გქონდეს პარტიული წარსული თქვა აი ერთი თუნდაც ერთი არ გქონდეს პარტიული წარსული ანუ პოლიტიკასთან ნაკლები შეხება გქონდეს ან იყოს ძალიან მაღალი დონის პროფესიონალი ან მაღალი ცისფერთვალება და ქერა ხო დიმიტრი გელოვანი დაავშოთ რაღაც ასეთი ხო თანამედროვეობის დიმიტრი გელოვანი სამართლებრივი სივრციდან რა თქმა უნდა ბუნებრივია ის სამართალმცოდნე მაინც უნდა იყოს ეს ერთადერთია რომელიც ვიცი ნამდვილად დანარჩენი არავინ არაფერი არ ვიცით როგორი შეიძლება იყოს მაგრამ მე ვფიქრობ რომ მას უნდა ჰქონდეს უდიდესი ავტორიტეტი. რომ ავტორიტეტმა ხელი შეუწყოს იმ უმთავრესი შენარჩუნებაში და გაძლიერებაში და განმტკიცებაში, რასაც ჰქვია სასამართლოს დამოუკიდებლობა. ჩვენ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს რო ვირჩევთ, არ ვირჩევთ მოსამართლეების დირექტორს. ჩვენ ვირჩევთ ადამიანს, რომელმაც თავისიც და მათი დამოუკიდებლობაც უნდა გააძლიეროს და ეს უნდა დაიცვას უპირველეს შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს როგორ გითხრათ, უპირველესი კრიტერიუმი ამას ემატება შემდეგ უკვე მაგალითად პროფესიონალიზმი, იმიტომ რომ ავტორიტეტში, რა თქმა უნდა, პროფესიონალიზმის კონტექსტით შედის მის გარეშე მას გაუჭირდება, რომ ქმედითი სიტყვა თქვას ხოლმე, როგორც საშინაო ისე საგარეო მოხმარებისთვის, ყოველ შემთხვევაში იმ სივრცეში, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ აშკარად ვგრძნობთ ნდობის დეფიციტს, ამ კომპონენტების გარეშე ნდობა ვერ მიიღწევა. Toro, შეიძლება მარტო კარგი პროფესიონალი იყოთ, მაგრამ ავტორიტეტი არ ქონდეთ და თუ ეს ერთმანეთთან არ შევა უღლეთ არა? რა თქმა უნდა, ნაკლული იქნება და ეს ნაკლულობა ისე ნდობის დეფიციტში გადაიზრდება, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით. ყოველ შემთხვევაში პროცესთან დაკავშირებით რომ დისკუსია ღია, გახსოვთ როდისმე ასეთი დისკუსიები? არა. არ გახსოვთ? ანუ ეს უკვე კარგია. დისკუსია ღია. Მზაობა ხელისუფლების სხვადასხვა შტოდან პრეზიდენტი დისკუსიის მონაწილე გახდა, პარლამენტში დიალოგი მიდის ამაზე, მათ შორის უმრავლესობაც შეიკრიბება და ილაპარაკებს ამაზე. Მთავრობას, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად გამოხატული აქვს პოზიცია, მაგალითად იუსტიციის მინისტრმა სატელევიზიო გადაცემაში გამოთქვა თავისი შეხედულებები. ასეა თუ ისეა, არავინ არ გაურბის, ეს არ გახდა თემა სამზარეულოში. ან რატაც კულუარებში გადასაწყვეტი, მე უკვე ვხედავ აქ პოზიტივს. Რა შედეგამდე მივართ, არ ვიცი, მაგრამ ყოველთვის ფაქტი ერთია, რაც მეტად გამჭვირვალეა პროცესი, მით მეტად პოზიტიურ შედეგებს იღებს საზოგადოება. Vin ikneba, romelis kesis ikneba, cisfertualebe... Albert Calbatoni. Prezident, ma tkva rom 2015 წელს Calbatonebi ber tanamdebobebze unda da. Kibatono, me generaluri sabchos tsevri var parlamentis, mivesarnebi amas.
საერთოდ ქალთა პოლიტიკური ცხოვრებაში შემოსვლა, როგორც ჩანს 2015 წელი ამნიშნითაც აქტიური იქნება. 2015-დან რაღაც მოლოდინები გვაქვს, ნუ ერთი მაგალითად ესეთი ხელშესახები მოლოდინი არის ვიზების ლიბერალიზაციის თემა, რომ თითოეულმა ადამიანმა ეს იგრძნოს, რა თქმა უნდა. ამის გარდა ველოდების საინვესტიციო გარემოს რეალურ გაუმჯობესებას ყველის გაუმჯობესება. ეს გარემოს თქვენ სამზარეულოც ახსენეთ და მაშინ სურსათის უნებლობა გამახსენდა მითუმეტეს ეხლა ახალ წლების შემდეგ, როდესაც რაღაცა ყველანი დამძიმებულები ვარ და გასტრონომიული ინტერვენციის კილოგრამები ავკრიფე ჩვენ დაუნებურად. ადგილობრივი მწარმოებლები სულჩიოდნენ იმას, რომ თქვა იგივე ევროპაში საკუთარი პროდუქციის გასატანა საჭირო იყო საკმაოდ სერიოზული ლაბორატორიული შემოწმებების ჩატარება. ეს დიდ ფასებთან არის, იმიტომ რომ საქართველოში არ არის მსგავსი ლაბორატორია, უცხოეთ შეგა მოკლედ პრობლემები იყო. Tu აპირებს ხელისუფლება, თქვა აი ამ კუთხით მაინც დახმარებას, იმიტომ რომ თქვა თაფლი რომ მოყავს ვიღაცას, ხო, თაფს აკეთებს. Ის ვერ გააკეთებს ამდენ რაღაცას, ხო, რაღაცა კიდე იქ. ეხლა გეტყვით, არა თუ ვაპირებთ. Процеси დაწყებულია და პროცესი მიმდინარეობს და გეტყვით. ერთ-ერთი საექსპორტო ბაზარში ერთ-ერთი კომპონენტად ბუნებრივია ეს თაფლიც იგულისხმება, რომელიც მოწონებით სარგებლობს როგორც წესი, მაგრამ მართლაც ლაბორატორია არ გვაქვს. შარშან რამდენჯერმე ორჯერ ქონდა, ნუ დაახლოებით თუ არ ვწდები, ჯამურად სადღაც 100-ზე მეტი ნიმუში გავაგზავნეთ უცხოეთში, ბალტიისპირეთში. სახელმწიფო სურსათს ეროვნულმა სააგენტომ გაიღო ეს რესურსები, ხარჯები ამისათვის. შევამოწმეთ ჩვენი თაფლი, აღმოჩნდა რომ დაუშვათ არის კარგიც, არის ისეთი რომელშიც მძიმე მეტალები შეიძლება იყოს, ან ანტიბიოტიკების ნარჩენები იყოს. ანუ ჩვენ ამავე დროს პარალელურად ქონდა აღმოსავლეთში, დასავლეთში, თბილისში რამ აჭარაში ცალკე კიდევ შეხოდრები ამ ბიზნესით დაკავებულ ადამიანებთან და თან ესე იგი ერთია განათლების კომპონენტი, ახსნა განმარტება, რა უნდა გააკეთონ, როგორ გააკეთონ, როგორ შეცვალონ ვითარება, რა შეუწყობს ხელს მათი პროდუქციის რეალიზაციას უცხოურ ბაზარზე, რა შეუწყობს ხელს რომ იმ კონკურენტიონ ბაზარში, ახლა ჩინეთია უდიდესი მწარმოებელი სხვათაშორისი და ჩინეთთან ერთად კიდევ ქვეყნები, ჩვენ სად ვართ იმათთან იმ რაოდენობაში და საფასო პოლიტიკის მიხედვით თუ შეხედავთ, არა, ჩვენი თაფლი შეიძლება თუ მაღალი ხარისხის არისო და უვნებელი მითუმეტეს თუ არისო, უვნებელი თუ არის საერთოდ ვერ შევა იქაურ ბაზარზე და თუ არ არის რაღაც სპეციფიკური მაგალითად სერტიფიკატის მქონე ბიოლოგიურად სუფთა პროდუქციის ასეთი სერტიფიკატის მქონე, ვერ გავყიდით იმ ფასად, რა ფასადაც თუნდაც საქართველოში იყიდება, ხო? ამიტომ ეს რომ ჩვენმა მეწარმეებმა სწორი პოლიტიკა და სწორი ტაქტიკა აირჩიონ, ხო, ამაში ჩვენ მათ ვეხმარებით. და რაც შეეხება ლაბორატორიას, მიმდინარე წელს, ანუ გასულ წლის ბიუჯეტში სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორია ისთვის გამოყოფილი არის რესურსი იმისათვის და როგორც ამ ლაბორატორიის ხელმძღვანელი კpირდება გაზაფხულზე უკვე აღიჭურება ლაბორატორია და უკვე გვექნება შესაძლებლობა რომ აი ეს ანალიზები მათ შორის მძიმე მეტალებზე, მათ შორის ანტიბიოტიკების ნარჩენებზე, თაფლში და სხვა პროდუქტებზე ასევე შევძლოთ და ეს ნიშნავს იმას რომ ჩვენ აღარ დაგვიჯდება ისე ძვირი, ჩვენ აღარ გვექნება მოლოდინი იმისა რომ სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ანუ სახელმწიფომ გამოყოს რესურსები და ასე ჩავატაროთ ლაბორატორიული დასკვნები და ფერმერებს ექნება შესაძლებლობა აქვე ძალიან მოქნილი ხელმისაწვდომი სერვისი მიიღონ. ამ შემთხვევაში ლაპარაკია არამხოლოდ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სისტემაში არსებულ ლაბორატორიაზე, როგორც თქვენ ზანეთ ეს ძვირი სიამოვნება, ამიტომ სახელმწიფომ გამოიღო ეს რესურსები ასეთი აღჭურვილობის შესაძენად და აქ დონორი ორგანიზაციები აქტიურად თანამშრომლობენ ჩვენთან და თან ეს სერტიფიცირებული ლაბორატორია, ევროპული სერტიფიკატის მფლობელია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, აღიარების გარეშე ეს ანალიზი ჩვენთვის გინდა ქონია, გინდა არ ქონია და ამავე დროს აი სულ დაახლოებით ალბათ 1-10 დღის წინ ქონდა შეხვედრა კერძო ლაბორატორიების მფლობელებსა და სახელმწიფო ლაბორატორიის წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ მათ დღეს აქვთ ერთგვარი პრობლემები სამუშაო სივრცეებისა და არეალების გადაკვეთასთან დაკავშირებით და ამ შეხვედრასაც მიზანი ის ქონდა, რომ ორივეს ქონდეს საშუალება მუშაობის და ყველაზე მთავარი ინდიკატორი კიდე ის არის, რომ ნებისმიერი ფერმერისთვის ეს სერვისი ხელმისაწვდომი იყოს, გინდა ზო იყოს, გინდა სახელმწიფო იყოს. ისე რომ პროცესი დაწყებულია, პროცესი მიდის და ნუ მე ყოველ შემთხვევაში ესე პოზიტიურ შედეგებს ველოდები. იმედია, ასე თქვა ჩვენმა მეწარმეებმა იციან, რომ ხარისხიანი პროდუქცია არამხოლოდ ევროპის ბაზარზე უნდა გავიდეს, არამედ საქართველოსიც ძიმე მეტალებიანი თაფლი არავის არ ჭირდება. პირველ რიგში ჩვენ ხანდახან არის ხოლმე ჩვენი ბაზარიც უნდა იყოს აცული. რა თქმა უნდა, ჩემი აზრით ეს არის უპირველესი ამოცანა, რომ ვიზრუნოთ ჩვენზე და ჩვენზე ზრუნვა ნიშნავს, რომ ანუ საექს
exportul dat girebul produs de avanzate. Te chlar, roți ceva la paragom tchelme, ai laris devaluații procesi, ho, da, ez, rogor, energie, ce ăsta în zimie, ho. Martevi gamo sa valia, ra dolari, da, laris balansi, roța, aris, iseti rogorit, aris, am proces, vad gebit. Dar rogor ce eleva, ez procesi, ho, sfana, iri, rode sa, ce engaux, uar copiti savacelo saldo, hut miliard, as milion dolar, sota metic idev. Anu, ez nici n-au spus, maestro, arvați armele, ma ciori, soplis meur neobis aram holot, soplis meur neobașit, gaux, deficitit armele bași, adgilobri, aseve, sha producte bis armele bași. Am dom, am procese bis ahali se vada, am procese bis helșet oba, este infrastructura izgamitoareba, pirobitat, cartul, tapli, gav, idet, se ghișem o vida puli, sa cartul, sta balansi david, sa vid dolar. Să dălar șoris. Gvinis producte bisahit, șarșanas, samoz da exi milioni dolari șemovita cuaganaș. Ho, tchilma da ahlobit, as samoci milioni șemovita, anac armoid ginet. Ho, ez dargebi rom, vitardeba, ce unda gano avitarod, zustat im mimartule bit rom, rogor cida bazarze, ise gare bazarze, I am economic chartuloba am procesi da. Ez qvelaperi damokidebulia shemosavlebze. Me arvic ai ramdeni khani ar qopilkhar tundats kakhetshi, kho? Tveli shemosavlema ik uke gavizualurat chans. Ik ragatsi sheremonteba daiqo fermerma, ik ragats chishkari gamotsvala, ik sheileba zhonavda tsveti midan cheridan da shetsvala tunuki, kho? Chans rom ekonomikuri gagoni mogonierebis gzasda. Ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობაში მით უმეტეს შედეგები წლების მერე უნდა დავითვალოთ და ეს უცებ რა. Ორი წლის მიმდინარე თანამიმდევრული პოლიტიკის შედეგს მე აქ ვხედავ ამ პოზიტიურ შედეგს და ვფიქრობ რომ ეს გაგრძელდება. ჩვენ პრაქტიკულად ამოვწურეთ, მაგრამ მაინც ორ წუთს კიდევ მას ასე ვთქვათ მოვიპარავ ჩვენი სარეკლამო დროიდან. თქვენ ბრძანეთ რომ ელოდებით ინვესტიციებს, ანუ ინვესტიციები უნდა შემოვიდეს. Ანუ საუბარია ისევ უძრავ ქონებაზე, სასტუმროებზე, მშენებლობებზე თუ mai în scurt gămuțindă interesi, atunci cu toți investitorii, să coebi produse, să arăți că dăm ușoare băși, anagătese măcunăși, mătoro. Pactia găiro, nebismeri să măpșrom. Problema e că nebăci cara să coebi produse, soplio maștăbit, chom. Băși roți zac, șezlebelie, să cartoloși, cârgi musavali, mătoro, anagătese produse mai ucană. Ușoare investitori, să interese, să cartoloși, să darism zătrom publicatos. Mă opicrob rom zirtadi mizdulobis centri rom kidev gadmoihara daushet pozitivisken ganapiroba asotsirebis khelshekulobis khelmoceram da aman signali misca ჩვენ სამეზობლოს და არა მარტო ჩვენ სამეზობლოში არსებულ კაპიტალს გნებავთ შორეული ჩინეთის გნებავთ შუა აზიის გნებავთ სხვა ქვეყნების ბიზნესმენებს რომ შეუძლიათ საქართველოში სადაც ბიზნესის დაწყების და ინვესტიციების განხორციელების ადვილია და დაცულია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს პოლიტიკა გაგრძელდება და გაღრმავდება რომ გაუჩნდეთ რეალური წვდომა იმ 500 მილიონიან მაღალი მსყიდველობითი უნარის მქონე ბაზარზე რომელსაც ევროპული ბაზარი ქვია და აქ შედარება რო ავიღოთ დაუშვათ ხო ერთის მხრივ ბაზარი რომელიც არის ნუ პირობითად ევრაზიულ კავშირში ჩრდილოეთი დაახლოებით 150 მილიონი ადამიანი და დაბალი მსყიდველობითი უნარის მქონე და ასეთი არაპროგნოზირებადი და ფინანსური რყევების და პოლიტიკური ძვრების ფონზე და ომების და მეზობლებზე თავდასხმების კონტექსში და მეორე მხრივ ევროპა რომელსაც ნუ მეორე ეკონომიკაა რეალურად მსოფლიოში დღეს და ამ შესაძლებლობებს მოყვება ბუნებრივია ის მოლოდინები და ეს არ არის ჩემი პირადი აზრი, კვლევები ადასტურებს ამას, რომ ცოტა გრძელვადიან პერსპექტივაში საქართველოს ეკონომიკაში აი ამის გამო რაც ახლა მოხდა გასულ წელს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულება მაქვს ხელშეკრულებაში 4%-იანის და არის მოსალოდნელი და ასეთი მაგალითები იყო. აი რო შევადა რომ ძალიან კარგი თვალნათელი მაგალითია უკრაინის მოდელი ომამდე, რუსეთთან ომამდე და პოლონეთის მოდელი და საბჭოთა კავშირი როცა დაინგრა იმ პერიოდში ერთნაირი ეკონომიკა ჰქონდა უკრაინას და პოლონეთს. დღეს პოლონეთის ეკონომიკა და ერთულ მოსახლეზე მისი შემოსავალი მთლიანში და პროდუქციის ნაწილი ერთულ მოსახლეზე რამდენჯერმე აღემატება უკრაინისას. ბატონკილა, ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ 2015 წელს ველოდებით რომ ბევრი ქალი იქნება პოლიტიკაში, მე ასე ვთქვი, რომ ინვესტიციები შემოვა და ცხოვრება გაუმჯობესდება და ეკონომიკური ასე ვთქვათ წინსვლა აისახა
ხდება ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაზე, ჩვენ ამის ტრენდი ჩემი აზრით შესამჩნევი გახდება. კი ბატონო, რომ რეფორმები არ მხოლოდ გაცხადება, არამედ რეალურად რაღაც მოხდება და რომ ჩვენს გადაცემას ექნება მაღალი რეიტინგი. ამაზე შევთანხმდით. დიდი მადლობა ჩვენს დღევანდელ სტუმარს, გიგლა აგულაშვილი, საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი, პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე და მეიმედი მაქვს რომ აგრარულ საკითხებზეც ვისაუბრებთ. Დადგება ეს დრო. Რესპუბლიკური პარტიის წევრი იყო დღეს ჩვენი სტუმარი, თქვენ უსმენთ გაცემას რადიოაქტიური ზონა, მე თამარ ჩიქოვანი ვარ და ხვალამდე გემშვიდობებით. ეთერში იყო რადიოაქტიური ზონა თამარ ჩიქოვანთან ერთად.